ნიჭიერის გენერალური სპონსორია ლიბერთი ბანკის სადეპოზიტო სერტიფიკატი. მაღალი 18%-მდე სარგებელი ლარში. თუმცა დავით ხარიბეგაშვილი თავდაჯერებულია. რაც გითხარი გაიგე ხო და მიდი ჰეი ჰეი. ახლა ვარ დათო ხარიბეგაშვილი, იგივე ჯეომენი, რაც შემოკლებული ინიციალი ჯორჯიან მენ. დღევანდელი დღის პირველივე კონკურსანტი მეტად ამბიციური იდეით მოვიდა. მე დღეს ჩემი რეპერტუარიდან ერთ-ერთ საუკეთესო სიმღერას წარვადგენ, იმას, რომელიც რეალურ ამბებზე აწყობილი, ის რაც მოხდა ერთ-ერთ მეგობრის დაბადების დღეზე. Happy birthday to you. ეს არა ახლა. ეს არა? როგორც Happy Birthday to You არის სიმღერა პოპულარული უცხოეთში, იმედი მაქვს, აი ეს ჩემი სიმღერა პოპულარული გახდება საქართველოში ქართულ დაბადების დღეებზე. ვემზადები ქართულ შოუ-ბიზნესში დიდი აფეთქებისთვის. აფეთქების პირველი საფუძველი ეს არის ნიჭიერი და მე ძალიან მჯერავს და მწამს რომ დავიპყრობ ჩემ მოსმენელების გულს და წეს ნიჭიერს გავიმარჯვებ. ძალიან მაგარია, დავიწყოთ. წავიდა. რას დაიწყეთ ისმოდა. ისმოდა თქვენი ხმა ის. ხო, თავიდან დავიწყოთ ფონოგრამა, კი ბატონო. აბა. მეორე დუბლი. შენ გარშემო შეიკრა სისარტყელის ფერები, შენს დაბადების დღეს უმღერიან მტრედები, სიყვარულით შენახარ გულის მახარობელი, როგორც ასე ვარსკვლავი ღამის მანათობელი. აი ხედე მაღლაცაში, მაღლაცაში რა ხდება, ყველა შენი სურვილები ოცნებები ახდება. კეთილი სურვილებით მოგილოცავ ამ დღეს, ჩემო ლოცვას მთელი საქართველო აყვეს. მოდი ერთად შევძახოთ დაბადელი ნელა, შენს დაბადების დღეზე ვიცეკოთ ყველა, შენ გულში არასდროს არ იყვეს გარდი, მე მინდა გაჩუქო წითელი ვარდი. ბიჭებო! აი ხედე მაღლაცაში, მაღლაცაში რა ხდება, ყველა შენი სურვილები ოცნებები ახდება. კეთილი სურვილები მოგილოცავ ამ დღეს, ჩემო ლოცვა მთელი საქართველო აყვეს. დღეს ხომ შენი დაბადების დღეა, ოცნებების ასრულების ახდენის დღეა. ცხოვრებაში ყოველივე კარგს გისურვებ, რასაც ამყოფული აგისრულებ. ჰეი ჰეი ჰო, იყო ძმა და ჰო, სოფლიოში სიმღერით გავადაროთ ეს. ნიკა მანათავ. მინდა დათო, happy birthday to you. იმიტომ ასრულებენ, რომ მარტივია მელოდიაც და სიტყვაც არის 10 სულ. თქვენ ვეფხისტყაოსანი იმღერეთ, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ეს ვინ უნდა დაიმახსოვროს, ან როგორ უნდა დაიმახსოვროს? მარტივი ტექსტი იყო, იმიტომ არ იყო იქით რაღაც გართულები. ვერაფერი ვერ დავიმახსოვრე, შემოვძახოთ აბადელი დელას მეტი. მეტი რა უნდა დავიმახსოვრო? Happy birthday რა. დათო, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვიდით, ძალიან გაგვახალისე. მართლა აი ძალიან ხალისიანი კაცი ხარ და შეგიძლია დაბადების დღეებზე იარო და ხალხი ესე ახალისო. ბოროტო. კარგით მაშინ, რადგან ასე არის, მე პირადად რუსთავი ორის არც ერთ პროექტში დღეიდან ფიცდებ არ გამოვალ არასოდეს, რადგან ასე დაბადების დღის ახალი ჰიტი არ შედგა. თქვენ მადლობა ხალხო. ვა! აღარც ესეთი დაბადების დღე მინდა და არაფერი. რა მუსიკოსი ვარ, ილვებ დაალაგე მე მუსიკოსი ვარ. აი მუსიკოსი ეხა არ გავაგიჟე. ხო ქონდა ხო შეიკერა შმოტკა ეს. ვარ დაიკიდა. იფიქრა რა. შარვალზე აპლიკაცია რამე ამა რა ეცვა ეს გეკითხე. შებულებაში გასული ჰოკეისტის ტანსაცმელი და. იგი წავიდა და აღარ დაბრუნებულა. კაი, შემდეგი ნომერი.